30 პირდაპირ ეთერში ბრუნდება საქართველოს ალპური ზონა, ხელუხლებელი ბუნება და ნახევარ კონძულზე გაშენებული სოფლის ცხოვრება. ჯავახეთის მთებში ჩაფლული სოფელი ტაბაწყური, გაყინული ტბითა და ცხენებში შებმული მარხილები ზამთარში იშვიათი სანახავია. ყინულქვეშ თევზაობა და ჩვენი ქვეყნის ზამთრის პეიზაჟები, რომელიც ამ დრომდე არ გინახავთ. ნახეთ თამარ ცხომარიას, გიორგი კიკვაძის და არევას ნასიძის საავტორ რეპორტაჟი. მისტიკა აქ გზიდან იწყება. სრულიად განსხვავებული სითეთრე და უჩვეულო სიჩუმე თითქოს პოლარულ მხარეში გახვედრებს და არ გჯერა, რომ საქართველოში ხარ. ნახევარკუნძულზე გაშენებული სოფელი ტაბაწყური ბორჯომი ახალციხის საზღვარზე ზღვის დონიდან დაახლოებით 2000 მეტრზე მდებარეობს. აქ მოხვედრა ზამთარში საკმაოდ რთულია. დითოლობის გამო გზა ხშირად იკეტება. ამიტომ ასეთ ტრანსპორტს აქ ხშირად შეხვდებით. ტაბაწყურის მოსახლეობის 100% ეთნიკური სომხები წარმოადგენენ. ისინი აქ მე-19 საუკუნეში რუსეთ-თურქეთის ომის დროს ყარსიდან გადმოსახლდნენ. ამჟამად ტაბაწყურში 220 ოჯახი ცხოვრობს. ზამთარში მოსახლეობის დიდი ნაწილი სოფლიდან არ გადის. გევორგ გევორქიანი ერთ-ერთია სოფელში, ვინც ქართულად საუბრობს. ტაბაწყურელების უმრავლესობამ ქართული არ იცის. გევორგი ამბობს, რომ აქაური მკაცრი ზამთრის პირობებს ბევრი ვერ უძლებს. ყველაზე ძნელია ზამთრის საქმე აქ. შრომობ მიწაზე, კარტოფილს თესავ, საქონლის შევინახავ და იმით ჯოლად წავალ. გზები კაი მდგომარეობაში არ არიან, რემონტი უნდა. შაშანძინ გააკეთეს, შაშანძილს ვაფშე ხელი არ მოიგიდეს. სულ დაგეტილი იყო, მარდა ცხენები დადიოდნენ მარხილით. ეხლა ცუდო კარგია. ყოველ დღე რაც საშუალება აქვს, გაძმინდაps გზას. სერგო გევორგის შვილია. ეს კი მისი ცხენი, ბაცა. ისინი ტაბაწყურის ტერიტორიაზე ბაქო ჯეიჰანის მილსადენ საკონტროლებენ. პატრულირებაში ხელფას პატრონთან ერთად ბაცასაც უხდიან. ცხენის ხელფასი თვეში 350 ლარია. ტაბაწყურის მთავარი ღირსშესანიშნაობა ეს ტბა, რომელიც ვულკანური ამოფრქვევის შედეგად წარმოიქმნა. მე ახლა გაყინულ ტბაზე ვდგავარ, რომელიც 40 სანტიმეტრის სისქის ყინულით არის დაფარული. ტაბაწყურის ტბა, რომლის ფართობიც 1400 ჰექტარია, თების ძირამდე აღწევს. ეს ტბა დეკემბრიდან აპრილამდე იყინება და ადგილობრივები აქ ასეთევზაობენ. ჯერა ტაბაწყურელების ერთ-ერთი ძირითადი საქმიანობა და შემოსავლის წყაროა. აქაური მამაკაცები ტბაზე ყოველ დილით იკრიბებიან და გაუსაძლისი ყინვის მიუხედავად საღამომდე თევზაობენ. ამ ტბაში რამდენიმე სახეობის თევზია, მაგრამ ახლა ძირითადად რია ბუშკა მოდის. იმდენს ყოველთვის ვიჭერ, რომ ოჯახში გვეყოს, თუმცა აქ უფრო იმიტომ მოვდივარ, რომ თევზაობის პროცესი მსიამოვნებს. ეს დიდი აზარტი და ადრენალინია. ოპილა შემთხვევა ბიჭები ჩატეხილ ყინულში ჩავარდნილან, მაგრამ მაინც ვერ ვეშვებით ამ საქმიანობას. ეს ძალიან დიდი სიამოვნებაა. სადეთ და ნახავთ. ყინვაში სათევზაოდ გამძლეობა არ გვეყო და სოფელში დაბრუნება ვარჩიეთ. ტბიდან ასულებს ტაბაწყურის ცენტრში შეკრებილი მოსახლეობა დაგხვდა. მათ ჩამოსვლის მიზეზი გკითხეს და სოფლის პრობლემები გაგვიზიარეს. აღმოჩნდა, რომ ყველაზე მეტად აუქციონზე გაყიდული ტბის საკითხი აწუხებთ, რომელიც 2010 წელს საკუთრებაში სომხეთის მოქალაქეს გადაეცა. საქმე დღემდე სასამართლოშია. ერთ-ერთი წყარო არის ტბა და მიძა. ყველაზე მთავარი არ არის ექიმი. ტბასთან დაკავშირებით
ურარღე ვარავინ არ მიაქცევს, რამდენჯერ ვიღავით სამინისტროში გარემოს დაცვის. მიძები, შენი საკუთაბები მიძები, წითელი ზონაზე შეიტანეს, ხალხს არ აქვს მიძაი, რომ მოხმას დათესოს, თუ აქ მე ცხოვრობ, აქა თუ მიძა არ ქონდა, რით უნდა ვიცხოვრო? ბოლო წლებში ტაბაწყურში ინფრასტრუქტურის მოწყობაზე და ტურიზმის განვითარებაზე ზრუნვა დაიწყეს. ამ მიზნით სოფელში სასტუმროც შენდება. ამ ფიზიკი დაახლოებით 10 კილომეტრში ბაკურიანია, საიდანაც ტურისტები ხშირად გადმოდიან თოვლმავლებით. მანძილის დაფარვას დაახლოებით 15 წუთი სჭირდება, ფასიკი 100-დან 300 ლარამდე მერყეობს. ექსტრემალი ტურისტები იშვიათად ბაკურიანიდან ბურანებით გაყინულ ტბაზე სასრიალოდ გადმოდიან. ტაბაწყურელები ამბობენ, რომ ზამთარში აქ თითქმის არავინ ჩამოდის და ამიტომ ჩვენი სტუმრობაც გაუგვირდათ. ადგილობრივებს იმედი აქვთ, რომ ინფრასტრუქტურის მოწყობისა და კურორტის პოპულარიზაციის შემდეგ მარხილებისა და ყინულქვეშ თევზაობის მოყვარული დამსვენებლები ტაბაწყურს მრავლად ეყოლება. ასეთ იყო 22 იანვრის 20:30 ჩვენს ეთერში გასული რეპორტაჟების და დღის ყველა სიახლის ნახვის საშუალება გაქვთ 20:30-ის ოფიციალურ გვერდზე 20:30 წერტილი news. მე მაკაცინცაძე ვარ და ორ შაბათამდე გემშვიდობებით დროებით.